პირველი ვინც იურისაც და მაყურებელსაც გულწრფელი ემოცია მოყარა და დარბაზში და ტელეეკრანებთან მის ხმას გულგრილი არავინ დაუტოვებია. მე მგონი უკვე ყველანი მივხვდით ვიზეც არის საუბარი. ნიჭიერის მეექვსე ნახევარფინალისტი მომღერალი ნატალი ვეფხვაძე. ფენის სახელი გვარი ნატო ვეფხვაძე 24 წლის. წარმოგიდგენთ ქართულ სიმღერას საქართველო. ეს ის სიმღერა, როდესაც ერთმა სიმღერამ შეიძლება ფერი წვალება შეცვალოს ხოლმე. უდავთ ჩვენი პროექტის აღმოჩენა ხაი. მაშინ როცა მე და დედა ქუჩაში და მეტროსადგურში მღეროდით, ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ფილარმონიის სცენაზე მომიწევდა დგომა. და ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი იმას, რომ ჩემი სიმღერა ასეთ შთაბეჭდილებას მოახდენდა მაყურებელზე. მე ვიცი, რომ ჩემი სიმღერის დროს ერთი ადამიანი არის ყველაზე, ეს ადამიანი არის დედა ჩემი. მე შევეცდები დღეს ისე ვიმღერო, რომ კიდევ ერთხელ გავაბედნიერო დედა ჩემი, ისე როგორც არასდროს. და მე თუ ამას შევძლებ, მეც ძალიან ბედნიერი ვიქნები. მომღერალი ნატალი ვეფხვაძე. ეს ნამდვილი ტალღა მოდის. და ნატალი, შენ უკვე ნიჭიერის მაყურებელმა უკვე შეგიყვარა და მე მაინტერესებს შენ კითხო, შენთვის რას ნიშნავს ნახევარფინალში მოხვედრა? ძალიან ბევრ ამას, მაგრამ პირველ რიგში კიდევ ერთ წარმატებულ ნაბიჯს. ძალიან კარგი, მე შევილია ჟიურის არ მკითხო, როგორ მოეწონა ნატალის გამოსვლა, საფო შენ გადაიწყოთ.
მე არაჩოლებრივად მახსოვს თუ რა ემოცია შემოიტანა ნატალიმ პირველ დღეს, მის უბრალოდ მისი გამოსვლის პირველ დღეს და არანაკრები ემოცია იყო დღეს, მინდა აღნიშნო. არაჩოლებრივად გამოგდეს პატრიოტული თემა. და შემიძლია კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ თქვენ ხართ ჩვენი პროექტის უდაო აღმოჩენა. დიდი მადლობა. ვანოთ ხოთ? აბე, ძალიან მოვიხიბლე. შესანიშნავი გამოსვლა იყო და არც მოველოდი თუ ესეთი ეფექტური იქნებოდა ნატოს გამოსვლა დღეს. და მინდა პირადად წარმატებები უსურო SMS-ებში. ზარეთში. და SMS-ები არ მიიღება ხალხო. ხო, და ზარებით გამოხატეთ სიმპათიები, გეგა როგორ შეგვაფასებ? მე შევაფასებ მეორე გამოსვლას, როგორც არ კიდევ ერთ წარმატებულს, კერადაც კიდევ ძალიან დიდ წარმატებულ ნაბიჯს. და ჩემი აზრით, ნატალი თავის ისტორიიდან გამომდინარე, მე მგონი ნამდვილად იმსახურებს ფინალში ყოფნას. ძალიან დიდი მადლობა. დიდი კარგი შეფასების. თქვენ კი ტელემაყურებლებო, თუ გწუთ რომ ნატალი ხლოთ ფინალში, მაშინ მარტის ჯეოსანისა და ბილანის აბონენტებმა დაურაკეთ მას. ნომერზე 910-06 ზარებით გამოხარეთ თქვენი სიმპატია. აპლოდისმენტებით გავაშილეთ ნატალი ვენფხვაძე. ჯერ მხოლოდ 6 ნახევარფინალისტის გამოსვლა ნახეთ. ველაზე მთავარი ჯერ კიდევ წინ არის. დაურეკეთ იაქტიურეთ თქვენს ფავორიტებს, დაურეკეთ და რაც თავარია არ გადართოთ.